გამის კომუნიკატორი კლავე თერშია, ჩვენი სტუმარია მიხეილ ჭაბუკაშვილი, ქართული ვიკიპედიის ადმინისტრატორი. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. მადლობა, მადლობა თქვენ მოწვევისთვის. მადლობა ანი ვაშაგაშვილს, ესეც საინტერესო ვიკიმანიაზე. ოკეი. მოდი ვიკიმანიაზე ვისაუბროთ. მე როგორც ვიცი 2010 წელს აბსოლუტურად შემთხვევით მოხდი ამ სივრცეში ესეთი кейსი იყო გალაპაგოსის კუნძულებზე ზედი და ინფორმაცია არ იყო და ამასაც ჩაგითრიათ, ხო? ერთ წელში წელიწადში გახდი უკვე ადმინისტრატორი. მოდი გავგემართე რა ფუნქციები აქვს ადმინისტრატორს და შემოწმებლების პრივილეგიები გითხარი, აი ამ სტრუქტურაში რა ხდება. ბიუროკრატი, ესეთი სტატუსი. პირველი მოვაკელი ეს სტატუსი ბიუროკრატი, რადგან გაუგებარია ხოლმე როგორც ეს. ხო, ეგ ცოტა მაყურებლის. ანუ პირველად მართალი ხართ, მეც შემთხვევით მოვხდი, როდესაც უნივერსიტეტში, ну, სხვადასხვა თემატიკის ინფორმაცია არისო. შემდეგ ამოვაჩინე რომ მე შემიძლია შეტანა, ну, ასე დაიწყო ეს ისტორია, მას შემდეგ დღემდე აქ ვარ და ჩემი ყოფნის, ასე ვთქვათ, მთელი ინტერესი კი ამ წირდება, მიდეგთად პირიქით იზრდება, რაც დრო მეტად გადის. ანუ ადმინისტრატორის შემდეგ ერთ წლის შემდეგ გავხდი, ადმინისტრატორის სტატუსი ნიშნავს იმას, რომ ხელი მიგიწვდება შენს არ არსებობს დახურული კონტენტი. ანუ შენ შეგიძლია საერთოდ გააქრო სტატია, წაშალო, ანუ თქვენ თუ შეხვალთ ვიკიპედიაში ტექსტს ამოშლით, მაგრამ ის არ გაქრება, სათაური რჩება. მისი წაშლა შემდეგში აღდგენა, ეს ჩვეულებრივი მომხმარებელს ხო არ არეგისტრირებს. კი, ეს ყველა შეუძლია, თუმცა სრულიად გაქრობა მხოლოდ ადმინისტრატორს, ასევე სტატიის დაცვა. ანუ იქიდან გამომდინარე, რომ ღია ენციკლოპედია და ყველა შეუძლია მასში რედაქტირების გაკეთება, არსებობს გარკვეული სტატიები, რომლებშიც ძალიან ჭარბია ვანდალიზმი, მაგალითად, ცნობად სახეებზე, იგივე პრეზიდენტზე, პატრიარქზე და ასე შემდეგ, და საჭიროა ასეთი სტატიები დავიცვათ ისე, რომ ვერავინ ვერ შეიტანოს მასში ცვლილება ადმინისტრატორის გარდა. გარდა ამისა, ადმინისტრატორის მოვალეობაში შედის IP მისამართების ბლოკირება. ნუ თუ ხედავთ, რომ გარკვეული IP მისამართი მავნებლობს, აზიანებს მხოლოდ არავითარ სასარგებლოს, ნუ მას ეძლევა ჯერ გაფრთხილებები მისთვის წერილის სახით, შემდეგ უკიდურეს ნაბიჯზე ბლოკირება ამ ბლოკის ახსნა. ანუ ადმინისტრატორი არის ის მომხმარებელი, იუზერი, პასუხისგებელი, რომელსაც ხელი მიუწვდება ყველა, ასე ვთქვათ, ყველა ფერზე, რაც შეიძლება ვიკიპედიაში განხორციელდეს. ბიუროკრატს რაც შეეხება, ეს არის ის მომხმარებელი, რომელსაც შეუძლია ტექნიკურად ნებისმიერ მომხმარებელს ჩაურთოს ადმინისტრატორის სტატუსი. და ის ერთგვარი მშვიდობის მყოფელის როლშია, ვინაიდან ვიკიპედიაში ხშირად მიმდინარეობს გაცხოველებული კამათი სხვადასხვა, თქვათ, სათაურებთან დაკავშირებით, რომ უნდა იყოს, თქვათ, სტამბული თუ სტამბოლი, შემდეგ მოვიძიებ წყაროებს და ასე შემდეგ, მე გადადის ხშირად ერთმანეთის შეურაცხყოფაში, ასე შემდეგ და ამ დროს ბიუროკრატს ვალებო, თქვათ, დახუროს ეს განხილვა, ან აი გაეროა ვიკიპედიაში. ხო, ასეთი. მიხეილ, რა კომპეტენციით, რა დამსახურებით უნდა გამოირჩეოდეს ადამიანი, რომ გახდეს ადმინისტრატორი? ხო, თქვენ ამბობთ, რომ ის იღებს საბოლოო გადაწყვეტილებას, თუ რა დარჩეს, რა არ დარჩეს, თქვათ, რა დაიწეროს პატრიარქს, რა არ დაიწეროს, ხო, საინტერესოა. Ну, ადმინისტრატორის კომპეტენცია და პასუხისმგებლობა ვიკიპედიის წინაშე მართლაც დიდია, ვინაიდან ხშირად ყოველდღიურად შემოდის რაღაც ისეთი სტატია, რომელიც პირდაპირ რომ თქვათ, პირადად ხშირად შენი გადასაწყვეტი რჩება, დატოვო იმ სახით, თუ წაშალო, ან განავრცო, გააუმჯობესო, ასე შემდეგ. ადმინისტრატორი რომ გახდე, ვიკიპედიაში საჭიროა იყო პირველ რიგში აქტიური მომხმარებელი, ვინაიდან ჩვენ ვხედავთ არამარტო ერთმანეთის ცვლილს, ვინ რას აკეთებს, არამედ ნებისმიერი სხვა მომხმარებლის, ვინც თქვათ ერთ წერტილს მაინც ჩაამატებს ამ ძიმას, ჩვენ ყველაფერს ვხედავთ. Ну, ხედავთ, ვიღაც ახალი შემოგვიერთ და კარგად მუშაობს, შემოვიდა კონტაქტში, იცის უკვე სრულად, ათვისებული აქვს ვიკიპედიის სპეციფიკა, აკეთებს ყველაფერს. შემდეგ ჩვენ აქტიური უკვე იქ არსებული მომხმარებლები გამოვალთ ინიციატივით, რომ მოდი ეს ადამიანი ავირჩიოთ ადმინისტრატორად. ანუ პატარა სახელმწიფოა ვიკიპედია, არის სრული დემოკრატია, შემდეგ დაიწყება არჩევნები, ხმის მიცემა კენჭისხრის საფუძველზე და რომელიც გრძელდება ერთი კვირა, თუ ამ მომხმარებელმა დააგროვა, თქვა, 75% დადებითი ხმები, შემდეგ გადაეცემა ეს გადაწყვეტილება ვიკი საზოგადოების ბიუროკრატს და ბიუროკრატი შემდეგ მიანიჭებს ადმინისტრატორის სტატუსს. სრული სრული დემოკრატია. ჩაგეკითხოთ ახლა ვიკიპედიას, თავის ხრივ აქვს თავისი მკაცრი წესები, კრიტერიუმები გაწერილი, რა უნდა დაიწეროს, რა უნდა დაიწეროს, რა ფორმით და ასე შემდეგ, ხო? იყო ესეთი შემთხვევა, თქვენ შემთხვევაში პლეხანოვ მარინაზე დაეძაგეთ თუ არა? საერთოდ ამდენ ინფორმაციას კითხულობთ? თბილისის კოლორიტზე, ვინც არ იცის, დაიდოს თუ არა სტატია, ხო? აი ამ შემთხვევაში თქვათ რა კრიტერიუმით
ცნობილი უნდა იყოს ადამიანი, ვინ იღებს ამ გადაწყვეტილებას, ეს კონსენსუსის ხდება თუ? კარგი შეკითხვა. არსებობს ქვია ვიკიპედიის ხუთი პილასტრი, ანუ ხუთი ძირითადი წესი, რომელიც საერთოა ზოგადად ყველა ინოვანი ვიკიპედიისთვის არის მკაცრად რეკომენდირებული სავალდებულო. Ну ეს ეხება არის ძირითადი პრინციპები, რომ სტატიის აგებულება, კონტენტ, ასე შემდეგ, მაგრამ არის გარკვეული საკითხები, რომლებიც აბსოლუტურად ავტონომიურად შეუძლია ამა თუ იმ ვიკიპედიას, ამა თუ იმ განყოფილებას ენაზე შეიმუშაოს თავის. ქართული ვიკიპედიასაც გვაქვს ასეთები, მაგალითად პირველ რიგში საკითხი იყოს თუ არა სტატია ამა თუ იმ ადამიანზე წდება ცნობადობით და მისი დამსახურებით, მაგალითად თუ ადამიანი ან თქვა საერთაშორისო გამოცდილებით, ხო, შონენაცი იყო, შემდეგ ნახულობთ სხვა ვიკიპედიებში, იქ თუ არის გამოცდილება. მაგალითად შეიძლება ადამიანი იყოს ცნობილი, ძალიან ცნობადი სახე, თუმცა მას არავითარ დამსახურება არ მიუძღოდეს, მაგრამ ის იმის გამო, რომ საზოგადოება იცნობს, თუნდაც სუდით ან კარგით, ამ შემთხვევაში ვიღებთ გადაწყვეტილებას დარჩეს სტატია ამ ადამიანზე. Ну, შესაძლოა იყოს აბსოლუტურად უცნობი ადამიანი საზოგადოებისთვის, მაგრამ მას ეწერდნენ ჟურნალები, გამოცემები, რომლებიც საზოგადოებაში დიდი პოპულარობით არსარგებლობს. ამ შემთხვევაშიც თუ მასზე არსებობს აკადემიური ავტორიტეტული გამოცემა, რომელიც მასზე წერს, ამ შემთხვევაში რჩება. ეს მინდა გითხრათ ყველაზე დიდი პრობლემაა, ვინაიდან ხშირად გვაქვს ყოველდღე, ну, ადამიანი, რომელიც გადაწყვეტს, რომ მე ვთქვათ ვარ ძალიან ცნობადი, ვიმსახურებ სტატიას, თავის თავზე წერენ, ქმნიან სტატიებს და მერე შემდეგ ძალიან უხერხული ცუდი მომდის რა, შენ არ იმსახურებ სტატიას და მერე პირადად რამდენიმე დღის უკან ერთ-ერთი ადამიანისგან მუქარაც მომივიდა წაგუშალე, რატო წამიშალ ფეისბუქზე. ეს მოდი პრობლემა იქნება, ასე. თუმცა მე შემოდრია უთხოვ ვიკიპედიაზე, არ მახსოვს ხა გერმანულ თუ ინგლისურ ენოვანი ვიკიპედიაზე, აი ესეთი ჯგუფების შესახებ მაგათად ინფორმაცია, რომელსაც ერთი ალბომი აქვს ხოლოდ გამოცემული, არსად კი, თუმცა ეს ალბომი უკვე არის დაფიქსირებული სადღაც ბაზაში და ეს უკვე იძლევა იმის უფლებას, რომ ვიკიპედიაში იყოს მათზე სტატია. წყაროების თემას ვერ ავწდებით, რა თქმა უნდა, სწორედ წყაროებთან არის დაკავშირებული ვიკიპედია. ეს აკადემიურ წრეებში მაინც და მაინც ვიკიპედიას ასე ვთქვათ ნარწყალობენ და ძალიან ხშირად ამბობენ, რომ სტუდენტს არ აქვს უფლება მაგათაც როგორც ოფიციალური წყარო მიუთითოს ვიკიპედია. თუმცა ვიკიპედია მოწმდება, მას ყავს ადმინისტრატორები, მითითებული არის წყაროების ქოლიები, რატომ ხდება ასე, რატომ არ აღიარებს? ისეთ რა არის მე სანდო წყაროს. მე მინდა უკვე სხვა ეთერებშიც, როდესაც მომიხდა გამოსვლა, ყოველთვის აღნიშნავ, ქართულენოვან ვიკიპედიას ძალიან ცუდ სამსახურს უწევენ აკადემიური წრეები, იგივე უნივერსიტეტის პროფესორ-მასწავლებლები, ვინაიდან იმის მაგივრად, რაც უკვე ხდება დასავლეთში, იგივე გერმანიაში, საფრანგეთში, რომ სტუდენტებს ავალებენ ლექტორები, რომ თქვენ შეიტანეთ წვლილი, გაამდიდეთ დრეთ ვიკიპედია. ჩვენთან ხდება პირიქით, ლექტორები პირადად მეც, როდესაც სტუდენტი ვიყავი, სასტიკად გრძალავენ, არ გამოიყენოთ ვიკიპედია, არ ქნათ, უწევენ ცუდ პიარს. Ну, რატომ? საინტერესოა. რატომ? იცით რა, არ იცნობენ ვიკიპედიის სტატისტიკას, თუნდაც იმას, რომ იქ ყველა სტატიას, რომელსაც ერთ შეხედვით ეტყობა ვიზუალზე, ის რა როგორი სანდო შეიძლება იყოს, აქვს ქოლიო ყველა წინადადების ბოლოს, აქვს ბოლოში წყარო და ну თუ ასე ეჭვიშე გაქვს, გადადის ქოლიოზე, გადადის წყაროზე, შეამოწმო. მაგრამ ისინი სტერეოტიპულად მისდევენ ერთ აზრს, რომელიც დამკვიდრდა, შემდეგ არც უნდათ რომ გაერკვნენ, მაგრამ დამერწმუნდნენ თვითონაც, იყენებენ ვიკიპედიის ჩუმად მაინცარგებლობით. ანუ წყაროების თემა ძალიან რთულია. გვაქვს ჩვენ კაცრი კრიტერიუმი, რომ სტატია, რომელსაც წყარო არ ახლავს, ექვემდებარება დაუყოვნებლივ წაშლას. ეს წყარო უნდა იყოს გადამოწმებადი, მულის სახით ან გამოცემის სახით. Ну, არის გარკვეული შემთხვევა, როდესაც ვერ ხერხდება, თქვა, ვიცით, ეს თუნდაც ადამიანი ან ეს ფაქტი არის, მაგრამ არ გვაქვს წყარო. ამ შემთხვევაში პირველი და ერთადერთი ინფორმაცია ამ სტატიას უბრალოდ თავში უკეთებთ მინიშნებას, ამ სტატიას არ ახლავს გადამოწმებადი წყარო. უკვე მკითხველს ვანდობთ ენდოს არჩევანს, ენდოს თუ არა ამ სტატიას, მაგრამ რაც შეეხება სანდოებას, დამერწმუნეთ, ერთ-ერთი არგუმენტი ამ ლექტორების არის ხოლმე ის, რომ მაშინ ნებისმიერ შეუძლიათ ცვლების შეტანა და შემდეგ თითქოს შეიტანენ და იქ ხდება ქაოსი. არა, შემოტანის შემდეგ ისე ქვემდებარება ელემენტარული არ გამოჩნდება ის ცვლილება, თუ ადმინისტრაციამ ან შემოწმებელმა არ დაამოწმა ეს სტატია. ანუ მწვანე შუქი. ტექნიკური კითხვა მაქვს თქვენთან, ხა თქვენზე უკეთეს ვის კითხა? აი კომუნიკატორის გადაცემა გახლავთ ვიკიპედიაზე და მე არა ვარ დარეგისტრირებული ამ შემთხვევაში და თქვა მინდა შევიტანო თქვა დამატება, რომ 2015 წლის 1 ოქტომბრიდან აგერ ელენეს და ახოს მიყავს თქვა გადაცემა უკვე, ხო? ამას გავაკეთებ, მაგრამ აი რა განსხვავებაა თქვა დარეგისტრირებულ ავტორს შორის და IP-ს
მოგახსენებ ამარაყობ ხوارებში ვიკიპედია არ ზღუდავს იმას რომ შენ შეგიძლია რედაქტირება უშუალოდ IP მისამართით და რედაქტირო მაგრამ არის რამდენიმე დარეგისტრირებულ მომხმარებელს აქვს გარკვეული უპირატესობები. პირველი ის, რომ შენი IP მისამართი არის დამალული. წინააღმდეგ შემთხვევაში სტატის ისტორიაში აქვს ბევრმა არიცის ისტორიაში შეხვალ იქ დაფიქსირებულია შენი IP მისამართი, რომელიც ნებისმიერ შეუძლია ნახოს თუ კი ეს იცის. ზოგიერთს აი ამას გულისხმობ ისტორია. ხო. აქ ფიქსირდება ვინ რა გააკეთა, როდის წუთები, წამები, ყველაფერი. ეს ჩვენი ეს ერთობლიობა IP მისამართებით, ხო? აა ეს ადმინისტრატორს შეუძლია მაინც საშალოს აქენ. ეს ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე აქტიური მომხმარებლის მიერ გააკეთებულია, როგორც შევხედე, ეს ძველი ვერსია სტატიის. დარეგისტრირებულ მომხმარებელს აქვს ის უპირატესობა, რომ მას შემდეგ თუ ნახავთ ვიკი საზოგადოება, რომ ეს მომხმარებელი, რომლის სახელიც ჩანს არ არის IP მისამართი, აკეთებს კონსტრუქციულ რედაქტირებებს, შემოაქვს ყველაფერი ვიკიპედიის ნორმების დაცვით, ადმინისტრატორი მას მიანიჭებს სანდო მომხმარებლის სტატუსს, ანუ რაც ნიშნავს იმას, რომ შენ მიერ შეტანილი ცვლილებები ავტომატურად აისახება სტატიაში და აღარ საჭიროებს შემოწმებლის მხრიდან დამოწმება. შემდეგ თუ ასე განაგრძე კიდევ ადმინისტრაცია მოგანიჭებს შემოწმებლის სტატუსს. შემდეგ ადმინისტრატორის, ანუ დაურეგისტრირებულ მომხმარებელს არ აქვს ვიკი წინსვლის, ასე ვთქვათ, არანაირი ზრდის შანსი. ის მხოლოდ IP. ქონდა ესეთი შემთხვევა, სადღაც ერთი წლის წინ გამოჩნდა ადამიანი IP მისამართი, რომელმაც გადასარევად გაიგო ყველაფერი, აკეთებდა ისეთ საჭირბოროტო სტატიებს, როგორც არის აფრიკის ქვეყნების შესახებ, ოკეანეთს, რომელზეც მხოლოდ ერთი ხაზი ეწერა, მაგრამ IP მისამართით. Ну, ძლივს ვაიძულეთ შემდეგ ეს ადამიანი, რომ დარეგისტრირებულიყო და აღმოჩნდა 50-ს გადაცილებული მამაკაცი, საკმაოდ განათლებული, რომელიც დღეს უკვე სანდო მომხმარებლის სტატუსით აგრძელებს მუშაობას. მე როგორც მათყობინებენ, ახლა გვაქვს Skype-ი ჩართვა, თქვენი კოლეგა ჩაგვერთვება, ჯაბა ლაბაძე, ისტორიკოსი, ვიკიპედიის სტატიების ავტორი. ვიკი საზოგადოების წარმომადგენელი. მოგესალმებით. მოგესალმებით. ახო ელენე, მიესალმები გიშას. გამარჯობა. მადლობა ჩართვისთვის. ჯაბა, მე როგორც ვიცი, თქვენ გარდა იმისა, რომ თავად აქტიურად მონაწილეობთ ვიკიპედიის გამდიდრებაში სტატიებით, ძირითადად ისტორიის თემატიკას ემსახურებით, აქტიურად ყავთ თქვენი მოსწავლეები ჩართული ამ პროცესში. გარდა იმისა, რომ თქვათ ვიკიპედიის თავად მიზანს ემსახურება ეს, რომ გამდიდროს და უფრო ალფერვანი გახადოს, ბუნებრივია მათი ცოდნის გაღმევასაც უწყობს ხელს. როგორ მიდის ეს პროცესი და როგორ დააინტერესებთ ბავშვები ამ თემით და როგორია შედეგები? ახლა თავდაპირველად ვიკიპედია და ინტერნეტი იყო. მაგრამ მას მიგვიდა საკითხი, აკეთებდი, გავითავისე ყველაფერი, დავიწყე დაინტერესება ჩემი მოსწავლეების. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო ის საკითხი, როდესაც სახელმძღვანელოს ბოლოში ვთქვია, რომ მოიძიეთ ინფორმაცია ვიკიპედიიდან, ყველები შედიოდნენ ვიკიპედიაში და არ იყო არ არსებდა სტატია აღნიშნული მოთხოვნის შესახებ. Ну, იძულებული ვიყავი წინსრებით გადამეხედა გაკვეთილებისთვის და თავად დამეწერა თავდაპირველად სტატიები, რომ შემდეგ თამამად მიმეცა მოსწავლეებისთვის დავალება. შემდეგ ვიფიქრე, იქნებ უკეთესია, რომ თავად ბავშვმა ეკნან ეს სტატიები. დაიწყო მათი დაინტერესება, შექმნა ვიკი ჯგუფი, ვიკი კლუბი. ყოველ ოთხ შაბათს ვიკრიბებით ვასალი ვიკი ტექნოლოგიებს და ახლა უკვე ჩემი დაახლოებით 20 მოსალი წერს უკვე ვიკიპედიაში. და რა თემებზე წერენ ძირითადად? რა თემატიკა აქვთ არჩეული? დიახ, თემატიკა ძირითადად ბიოგრაფიულ სტატიებს წერენ, ერთ-ერთი მოსალი ვიკი ციტატაში წერს ვიკი ციტატებს, ისტორია, ბიოგრაფია და ასე შემდეგ. ანუ მარტოთ მაყურებელს ვიკი ციტატა რას გულისხმობს? ვიკი ციტატა ეს არის ენციკლოპედია, ну, ციტატების შესახებ, სადაც ცნობილი ადამიანების გამონათქვამები იყვის თავს. ჯაბა, მე ერთი შეკითხვა მაქვს დაკავშირებული თქვა პოპულარიზაციის კუთხით. მე ვიცი, რომ არის ესეთი ჩვენ ერთ-ერთი მეზობელ ქვეყანაში არის ესეთი პროექტი, რომ ერთმა მოქალაქემ ერთი სტატია მაინც უნდა დადო. ერთი ხის დარგვის ამბავში. ერთი ხის დარგვის ამბავში და ამაში მთავრობის მხარდაჭერა ოფიციალური. თქვენ თუ მიგიმართავთ თქვა განათლების სამინისტროსთვის ან რაღაც ორგანოსთვის, რომ ხელი შეუწყოს თქვა სახელმწიფო დონეზე ვიკიპედიის გამვითარებას ამხრივ.
Diyak samtukharo da çünkü erteti mezoblis es şeneri praktik oli gamoçtile bavir gadmovi tanet çerçerobit çünkü akoni ya seti aktivori mimar ta ganatle bisa ministro sarmiyan şesavam için uçası tabi ki sadmi uçası fikrop tam kurtkitaz gadavgat harakat nabicebi praktik ulad zgaz proyekt eti haşureli eti stati ya uke var khorci ilek haşuris municipal geçiş. Ჯაბა ვიკიპედიას ერთ-ერთი უპირატესობა არის რომ მოხალისეობრივ პრინციპზე არის აგებული. თუ ითარგმნება ეს მოხალისეობის სიყვარული სხვა საქმეშიც ბავშვები თუ ითვისებენ ამ ძალიან მნიშვნელოვან უნარს. მოხალისეობა საკმაოდ ნორმალურად ძალიან კარგად ბავშვებმა იციან რომ ეს მოხალისეობა მათი დაწერილი სტატიები მათი შექმნილი გვერდები არამატომმა თანამედ მათ თანატოლებსაც გამოვადგენთ და ძალიან აქტიურად ძალიან მონდომებით პასუხობენ ამ საქმეს. მოტივირებულები არიან. ძალიან დიდი მადლობა. მოყოლებულ შემახსენოთ ჯამალ აბაძე გვერდებოდა ხაშურიდან ისტორიკოსი ვიკიპედიის სტატიების ავტორი. ჯაბა იყო ჩემი ვიკი მასწავლებელი. სხვათა შორის ოღონდ ონლაინ მე ხაშურელი არ. უბრალოდ ვარგებოდით. მიხეილ გავაგზავნოთ ვიკიპედიის თემაზე საუბარი. ყველა ბუნებრივია წერს თქვათ იმ ინტერესებიდან გამომთინერე რაც აინტერესებს ასე თulis რო კომპეტენტურია ხო? თავის თემების მიხედვით ხა მე როგორც ვერ დავწერე ხა ადრონულ კოლაიდერზე ვერაფერს ხო რა თქმა უნდა ალბათ ხედავ საერთოდ სურათს სად არის ყველაზე ასე თქვა პრობლემური თემები რომელია დეფიციტი ასეთი პრობლემური თემები ბევრი გვაქვს მაგრამ ძირითადად ეს შეეხება მათემატიკას ქიმიას ფიზიკას ან საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა ამ მიმართულებას ასტრონომია როგორც სიუჟეტში იყო ბექამ ამოავსო შეძლების დაგვარად მაგრამ ძალიან ცუდი მდგომარეობა აქვს ფიზიკაში მათემატიკაში ქიმიაში კარგად ვართ გეოგრაფიაში ისტორიაში იგივე მუსიკასა და კინოში ყვავს ამ მიმართულების ერთ-ერთი მომხმარებელი, მაგრამ აი ეს ტექნიკურ და საბუნებისმეტყველო მიმართულებებში ძალიან ცუდი. ჯაბას კითხეთ სახელმწიფოს შესახებ. როგორც წესი არის გარკვეული ინტერესები გადმოდგმული, მაგრამ ბევრჯერ აღმინიშნავს მათ აინტერესებს მხოლოდ ის, რომ მათ უწყებებზე და მათ ხელმძღვანელ პირებზე იყოს კარგი სტატიები მოცულობითი, შემდეგ პირდებიან თანამშრომლობას, რომ თქვათ დაგეხმარებით ამ პროექტში, იმ პროექტში, მაგრამ შემდეგ როგორც კი ასე ვთქვათ, გაგვაკეთებინებენ ამ სტატიებს, ნუ რა თქმა უნდა, იქ ტყუილს არაფერს არ წეს, უბრალოდ თვითონ არიციან ტექნიკურად როგორ განათავსო. და შინაარსობრივად აქ ხო რაღაც ემოციური არ არის, მე გულისხმობ უბრალოდ იმას, რომ მიაღწევენ, რომ ჩვენ დავდებთ ამ სტატიას უბრალოდ ნეიტრალურ თვალსაზრისით, რა თქმა უნდა. შემდეგ კრებიან ასევე არავითარი დახმარება არ არის და აი ეს მეზობელ სახელმწიფოში სომხეთში ეს რაღაც უმაღლეს დონეზე 197000-მდე სტატია აქვთ უკვე სომხებს, როცა 2-3 წლის უკან რამის ჩვენი ოდენობის ნახევარი ჰქონდათ სომხებს. ანუ იმ ხელა სხვათა შორის ტელევიზიამ შეუწყო ხელი სომხეთის ერთ-ერთმა ყველაზე პოპულარულმა ტელეკომპანია Armenia TV-მ დაამზადა სოციალური კლიპი, რომელიც მოუწოდებდა ყველა სომეხს შექმენით ერთი სტატია. ეს კლიპი გადიოდა, შემდეგ მოითხოვეს მინისტრებმა გამოთქვეს სურვილი, ჩაეწერნენ ამ კლიპს. ამიდიოდა აქტიური ზეწოლა, ასე ვთქვათ, საზოგადოებაზე კამპანია, რომ ჩაერთეთ და მინდა გითხრათ, დღეში სომხურ ვიკიპედიაში მინიმუმ 150 სტატია იქმნება, როცა ჩვენთან შეიძლება ხან 10-15 შეიქმნას, ხან ისიც კი არა. და ესეც 10-15 ერთი ან ორი ადამიანის მიერ შეიქმნას ისიც. მიხეილ, მე მაინტერესებს თქვენ როგორ ახდენთ ურთიერთობას ადამიანებთან, იმიტომ რომ ჩემთვის ყველაზე საინტერესო და მნიშვნელოვანი რაც არის ვიკიპედიასთან დაკავშირებით, გარდა რა თქმა უნდა უზღო ინფორმაციას არის ის, რომ აბსოლუტურად ჩემთვის უცნობი სუბკულტურების შესახებ თუნდაც შემიძლია გავიგო ინფორმაცია. რა არის ავღანური როკი მაგალითად, შემხვედრია, ვინ არის გვიდო, ხო? აი, თუ ჩნდებიან ადამიანები, რომლებსაც ძალიან ბევრი არის და არ გყავს ასეთი ადამიანების ნაკლებობა, ვინც თქვათ, ვისაც წერა უჭერს საქართველოში, ვინც კარგად წერენ ქართულ სუბკულტურებზე მაგალითად, რა არის ქუთაისური როკი, აი, სიტყვაზე ვამბობ, ან ძველი ბიჭობა მაგალითად, ეს სხვა არის, სხვა სუბკულტურა. კი, სხვათა შორის ყავს ერთი მომხმარებელი, რომელიც მუსიკაზე წერს და მას ახასიათებს ხოლმე ამ სტილის სტატიების წერა. ერთი ძალიან საკმაოდ აქტიური მომხმარებელი ყავდა, ადმინისტრატორიც იყო გარკვეული პერიოდი თელავიდან, რომელიც წერდა ადგილობრივი მუსიკალური ჯგუფების შესახებ. სამწუხაროდ ეს ადამიანი რამდენიმე თვის უკან გარდაიცვალა.
არიან მომხმარებლები რომლებიც მეგრულად არის ვიკიპედია ეს საკმაოდ ისეთი რეზონანსული თემა იყო ქართულ საზოგადოებაში და მინდა დავაფიქსირო რომ მეგრული ვიკიპედია როგორც ზოგიერთი მედია საშუალება აწებებს იარლიხს რომ ეს არის რაღაც სეპარატისტული კერა არავითარი პირადად მეც მიმიწვის სულელი მაქვს ამ სტატიების გარკვეული ოდენობა შექმნილი ნუ რაღაც მინიმალურ დონეზე ჩემი მეგრულით ეგეთ ეს უნდა იყოს ცნობილი თუ კიდე გახდა ჯერ მეგრულად არემსახურება არანაირ სეპარატისტულ მიზნებს მათი ამ ადამიანების ერთადერთი მიზანი არის ის რომ გააცოცხლონ ის მეგრული სიტყვები რომლებიც დღეს დაკარგულია იქეკებიან ლექსიკონებში და მეგრელებს რომ კითხულობენ ამ სტატიებს ვერ იგებენ ნახევარზე მეც უბრალოდ მათი მიზანია წერილობითი სახით არსებობდეს სადღაც ის სიტყვები რომლებიც დღეს უკვე გამქრალია საზოგადოებაში დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა მიხეილ ჭაბუკაშვილი იყო ჩვენი სტუმარი ქართული ვიკიპედიის ადმინისტრატორი.